პასუხი ულტიმატუმზე მიხეილ სააკაშვილმა საკონსტიტუციო ცვლილებებს ხელი მოაწერა. ბიძინა ივანიშვილი ამ ცვლილებებით არისარგებლებს, რაც იმას ნიშნავს, რომ კოალიციის ლიდერი არჩევნებში მონაწილეობას ოფიციალურად არ მიიღებს. ოცნებაში ამბობენ, რომ პრეზიდენტმა საკუთარი ქვეყნის წინააღმდეგ დოკუმენტს მოაწერა ხელი. დღეიდან 2014 წლის 1 იანვრამდე ევროკავშირის მოქალაქეებს, რომლებიც ბოლო 5 წლის განმავლობაში საქართველოში ცხოვრობენ, არჩევნებში მონაწილეობის უფლება ენიჭებათ. უკვე ცნობილია, რომ უპრეცედენტო ცვლილების მთავარი ადრესატი ამ უფლებით სარგებლობას არ აპირებს. ბიძინა ივანიშვილმა რამდენიმე დღის წინ ამის შესახებ პრეზიდენტი ღია წერილით გააფრთხილა. მოგმართავთ, არ მოაწეროთ ხელი საკონსტიტუციო ცვლილებას, არ გახვდები ანტისახელმწიფოებრივი ქმედების მონაწილე და არ გისარგებლებ საკონსტიტუციო ცვლილებით და არ მივიღებ მონაწილეობას საპარლამენტო არჩევნებში. ქართული ოცნების პრესპიკერი ამბობს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებასთან დაკავშირებით ივანიშვილის პოზიცია არ შეცვლილა. ჩვენს გეგმებში არაფერი არ შეცვლილა, ბატონი ბიძინას გეგმებში არაფერი არ შეცვლილა და ჩვენ ვაგრძელებთ იმ გეგმით მუშაობას, რომელიც ოქტომბერში მიგვიყვანს გამარჯვებამდე. ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილებას არ გამოიყენოს კონსტიტუციით მინიჭებული საარჩევნო უფლება, პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტის თავმჯდომარე პავლე კუბლაშვილი სპეკულაციას უწოდებს. ბიძინა ივანიშვილს აქვს უფლება, რომ მონაწილეობა მიიღოს არჩევნებში, გამოიყენებს თუ არა ის ამ შესაძლებლობას, ეს მისი გადაწყვეტია. ფაქტი ერთია, ყოველგვარი სპეკულაციები იმასთან დაკავშირებით, რომ თვითონ ვიღაცას ეზღუდება არჩევნებში მონაწილეობის უფლება, არის დასრულებული. კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ხმალაძე ფიქრობს, რომ საკონსტიტუციო ცვლილებებით მინიჭებული უფლების გამოყენება ივანიშვილისთვის ბევრის მომცემი არც იქნება, რადგან ძირითად საკითხებში ქართული ოცნების ლიდერი მაინც შეზღუდული რჩება. ის ვერ გახდება, თქვათ, მინისტრი. ვერ გახდება პრემიერ-მინისტრი. ვერ გახდება პარლამენტის თავმჯდომარე. ვინაიდან? პირველი პუნქტი ამბობს, რომ საპარლამენტო და საპრეზიდენტო არჩევნებში მონაწილეობის უფლება აქვს ამ პირებს. თუკი ივანიშვილი საკონსტიტუციო ცვლილებით მინიჭებულ საარჩევნო უფლებას არ გამოიყენებს, მას არჩევნებში კენჭისყრის ერთადერთ გზად სააკაშვილისთვის ორმაგი მოქალაქეობის თხოვნით მიმართვა რჩება. როგორც ქართულ უცნობაში ამბობენ, ეს საკითხი ჯერ გადაწყვეტილი არ არის.